მოგებული მიიღებს ჩუქუ-ჩუქუს. დაიწყე. 1 1 1 1 1 1. 2 3 4 და 5. აჰა. გია, აი ნახე რატომ? 6. 1 2 3 4 5 და 6. არ გაინტერესებს რა იქნება ჩუქუ-ჩუქუში? ძალიან. რა არის შენ რა გითხარი? 6. აუ რა მინდოდა. 1 2 3 4 5 და 6. ეხლა ნახე რა თამდე ქილავდო. 1 2 3 4 5 6. მოდი, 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 2. ეს 1. აჰა. აი აბა. კაი რას აკეთებ? აა რა გააკეთე? აიმე ეს ვერ დავინახე. აი რა. 6 მაქვს. ჩემჯერია ხო? 1 1 1 1. დავითვალოთ 1 2 3 4 5 6. 1 2 3 4 5 6. 6 6, ანუ მაშინ გოგოს მე გავხსნი, ბიჭო შენ გახსენი. შევთანხმდეთ. ფრეა, ხო? კი. ფაზლი ამომევიდა. ფაზლი არ არის, ეგ გასაწყობი კუბიკებია. ახე რა ამომევიდა. ეს მორთმული როგორ მიყვარს? სალივანი ამომევიდა. მე რა ამომივიდა? მოძრაობს, ხელები მოძრაობს. ო. სონიკია, ხო? ასაწყობი სონიკი. აი, ესეც ასე, როგორი პრინცესა ამომივიდა? ეს როგორ უნდა ავაწყო? აუ რა კაია, ფრედ რო დამთავრდა. და მეც მომიწია. კაი, მოგაგებინე. რანაირად მომაგებინე. ამას ზმაო ინსტრუქცია თუ არ მოყვა, ვინ ააწყობს ამას? საბა იაკობიძე გვინდა. აქედან მინდა მივმართო საბას რა. საბა, მოდი ერთი აგვიწყო. დაგვეხმარე. ჩუქუ-ჩუქუს თავი ესე გამოიყურება და შეგვიძლია სხვა ჩუქუ-ჩუქუებიც ჩავავათ. აა ხელები ავაწყე. თქვენ რომელი სათამაშო მოგეწონათ ყველაზე მეტად დაგვიწერეთ კომენტარებში. რაც მთავარია, დაგვაფოლოვეთ.